ძლიერი ნალექის შედეგად მნიშვნელოვანი ზარალი მიადგა 15 ივნის გურჯაანს. სტიქიიდან ერთი კვირა გავიდა. მოხერხდა თუ არა ზარალის აღრიცხვა და გატარდა თუ არა მოქალაქეების დახმარების სამუშაოები გურჯაანში. საკითხს ჟანა დიდებაშვილი არკვევს. დიახ, გურჯაანის სტიქიიდან ზუსტად ერთი კვირა გავიდა. იმ ადგილას სადაც ახლა მე ვდგავარ, ერთი კვირის წინ წყლის საკმაოდ დიდი ნაკადი მიედინებოდა. ჭარბი ნალექის გამო ადიდდა გურჯაანში არსებული ხევები, მან გაარღვია კალაპოტი და გადმოვიდა ქალაქის ცენტრალურ ნაწილზე, რის შედეგადაც, როგორც მაყურებელს ახსოვს, დაიტბორა ქალაქის ცენტრალური ქუჩები, დაიტბორა ათობით საცხოვრებელი სახლი, წყალმა წაიღო ავტომანქანები, ზარალი მიადგა კომერციულ ორგანიზაციებს, თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ სტიქიის პირველივე წუთიდან ადგილზე იქნა მობილიზებული ხელისუფლების მიერ, როგორც ცოცხალი ძალა, ასევე ტექნიკა და დაუყოვნებლივ დაიწყო სტიქიით მიყენებული ზარალის სალიკვიდაციო სამუშაოები. მე მინდა გითხრათ, რომ ამ სამუშაოებს კონკრეტულად ხელმძღვანელობდა პირადად კახეთში სახელმწიფო რწმუნებული გიორგი ალადაშვილი, რომელიც ახლა ჩემს გვერდით იმყოფება. ბატონო გიორგი, რომ გვითხრათ ერთი კვირის თავზე გურჯაანში სტიქიით მიყენებული ზარალის ოდენობა თუ არის დათვლილი და სალიკვიდაციო სამუშაოები გრძელდება თუ არა. მოგესალმებით. მოგეხსენებათ, რეგიონში ბოლოთოების განმავლობაში უხვი ნალექის შედეგად დაზიანდა თითქმის ყველა მუნიციპალიტეტი, მაგრამ გურჯაანში მოსული უხვი ნალექი აღმოჩნდა უფრო მასშტაბური. 15 ივნის გადაუღებელი წვიმების შედეგად ადიდდა გურჯაანის ცენტრალურ ნაწილში მდებარე ნავთის ხევი, რამაც გამოიწვია ცენტრალური გზების და შიდა საუბნო გზების დატბორვა. თუმცაღა აღსანიშნავია, რომ მობილიზებული იქნა როგორც მერიის შესაბამის სამსახურები, ასევე რეგიონში არსებული სხვადასხვა შესაბამისი უწყებები და ერთობლივად შევძელით ის, რომ რამდენიმე საათში გაგვეხსნა ცენტრალური გზა და აღდგენილიყო მოძრაობა. აქვე მინდა აღნიშნო, რომ თითქმის აი ბოლო თვეებია გადაუღებელი წვიმები გვაქვს რეგიონში და თითქმის აი ყველა მუნიციპალიტეტმა საკუთარ თავზე იწვია უხვი ნალექის შედეგად მიყენებული და დატბორილი სასოფლო სამეურნეო სავარგულები. აღსანიშნავია, რომ მინდა გესაუბროთ გურჯაანის სტიქიასთან დაკავშირებით. რაც შეეხება გურჯაანის სტიქიას, როგორც უკვე მოგახსენეთ, მობილიზდით რეგიონში არსებული ყველა შესაბამისი უწყება, ცენტრალური ხელისუფლების შესაბამისი უწყების თანამშრომლები და წარმომადგენლები იყვნენ ჩვენს გვერდით. ბუნებრივი ადგილობრივი ძალები ჩვენ ამას მარტო ვერ შევძლებდით. ჩვენ დაგვეხმარა ინფრასტრუქტურის სამინისტრო, მთავრობის ადმინისტრაცია, მელიორაციის სამსახური, სოფლის მეურნეობის სამინისტრო, სატყეო სააგენტო. განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა ამ უწყების წარმომადგენლებს. გენებს სტიქიის პირველივე წუთს კოორდინირებულ რეჟიმში თანამშრომლობდი ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო და კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებთან, რომელმაც მყისეირად მიიღეს გადაწყვეტილება და დაიკეტა შესაბამისი ცენტრალური ძები, რათა არ მოყოლიყო ამას მსხვერპლი და საბედნიეროდ ამ სტიქიის შედეგად ჩვენ ავირიდეთ მსხვერპლი მუნიციპალიტეტში. კიდევ ერთხელ მინდა მათ მადლობა გადაუხადო კოორდინირებული მუშაობისთვის. ანუ გიორგი, აი ეხლა ამ ეტაპზე, ანუ ერთი კვირის შემდეგ, რა სურათი გვაქვს? ჩვენ ნახეთ, აქ ჯერ კიდევ მოსაწესრიგებელია, ღია არის ჭები, გასაწმენდია სანიაღვრე არხები და აქვე მინდა კითხოთ, მაშინ როდესაც სტიქია მძინვარებდა ქალაქში, რამოდენიმე ვერსია განიხილებოდა, ამბობდნენ, რომ ქუჩების დატბორვა გამოიწვია ხევების გაუწმენდაობამ და სანიაღვრე არხების გაუწმენდაობამ. თუ არის დადგენილი ამ გარდა კიდევ რა მიზეზებზე შეიძლება ვისაუბროთ და პრევენციული ზომები თუ გატარდა, რომ უხვი ნალექის შემთხვევაში არ განმეორდება იგივე? მე დიახ, რა თქმა უნდა, ანუ ჭარბი ნალექი იყო მოსული ბოლო თვეების განმავლობაში, აი ეს განსაკუთრებით ბოლო პირეების ძალიან ძლიერი წვიმებია რეგიონში. უხმა ნალექმა ვერ გაატარა იმ მილებმა, რომელიც არის ამ ხევებში და გამოიწვია ხევების ადიდება. მეც მოვისმინეს მოსახლეობის გარკვეული ნაწილის უკმაყოფილება, მე მესმის და ვიზიარებ ამას, ბუნებრივია, თუმცა
თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მუნიციპალიტეტის შესაბამის სამსახურების მიერ ჩვენ პრევენციულად ხევების წერტილოვანი გაწმენდა ისედაც მიმდინარეობდა, რომ თავიდან აგვეცილებინა ეს სტიქია. მაგრამ მოგეხსენებათ, ანუ იყო ძალიან ჭარბი ნალექი და თვითონ ხევი აგიდა და მილებმა ის ხევში არსებული მილება ვერ გაატარეს. ახლა რაც შეეხება სტიქიიდან რამდენიმე დღის შემდეგ ცენტრალური გზების და შიდა საუბნო გზების გაწმენდა უკვე დასკვნით ეტაპზეა, თითქმის გაწმენდილია, მიმდინარეობს ზარალის და ზიანის დათვლის პროცედურები. კომისიამ, როგორც იცით, სტიქიიდან რამდენიმე საათში შეიქმნა და განაახლა მუშაობა, დაიწყო მუშაობა, მიმდინარეობს ზარალის დათვლის პროცედურები. ხოლო რაც შეეხება საგზაო ინფრასტრუქტურას, როგორც უკვე მოგახსენეთ, ცენტრალური ხელისუფლების სამინისტროების და მათი წარმომადგენლების შართულობით უკვე დაიწყება ძალიან მალე ამ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ანუ თუ სწორად გავიგე, მიმდინარეობს, კვლავ გრძელდება სალიკვიდაციო სამუშაოები. სალიკვიდაციო სამუშაოები უკვე მიმდინარეობს, არ შეჩერებულა და უკვე ფაქტიურად დასკვნით ეტაპზეა. არის ახლა გზების რამდენიმე მონაკვეთი, სადაც სამთლიანად მოწყდა ამას ასფალტის საფარი და საჭიროა ხელახლა ახალი გზების მოასფალტება და ამასაც რა თქმა უნდა კოორდინირებულად ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად მიღებულია გადაწყვეტილება ამ გზების აღდგენას მოხდება. რაც შეეხება სათავე ნაგებობების გაწმენდას და მდინარის კალაპოტის გაწმენდას, რომელიც საკმაოდ ბევრი ქვაღორღით და ჩამონატანი სხვადასხვა ხეებით და ტოტებით იყო გავსებული, ამასთან დაკავშირებით თუ მიმდინარეობს სამუშაო? დიახ, სტიქიიდან უკვე რამდენიმე საათში, როგორც მოგახსენეთ, მობილიზდა როგორც მძიმე ტექნიკა, ასევე ცოცხალი ძალა, ხევების სათავე ხევების და სათავე ნაგებობების გაწმენდა მიმდინარეობს ამ დრომდე და თქვენ იცით, რომ ამას რამდენიმე საათი და რამდენიმე დღეში ფაქტიურად ვერ გაიწმინდება და ამ დრომდე სტიქიიდან უკვე არის დაახლოებით კვირაზე მეტი გასული და ყოველდღიურ რეჟიმში გაუჩერებლი მიმდინარეობს სათავე ნაგებობის და ხევების იმხევების გაწმენდითი სამუშაო, რომელმაც გამოიწვია ადიდება. ინფრასტრუქტურის გარდა, წყალდიდობის შედეგად, სტიქიის შედეგად საკმაოდ ბევრი საცხოვრებელი სახლი დაიტბორა, პირველი სართულები და ეზოები. თუ შეხვდა ხელისუფლების წარმომადგენელი ან ადგილობრივი გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიას გულისმობ, ან თქვენ პირადად თუ შეხვდით დაზარალებულ მოსახლეობას, ისინი რა პრობლემებზე საუბრობენ და კონკრეტულად რა სახის დახმარებას ითხოვენ, თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია? ჩვენ ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებთან და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენლებთან ერთად ვიმყოფებოდით ეხა, სადაც ჩვენ აქტივად სანაპიროს ქუჩა მიმდებარე და ძირითადად დაზიანდა სანაპიროს ქუჩის საერთო საცხოვრებელი ბინის სარდაფები. ჩვენ შევხვდით აღნიშნულ მოსახლეობას, ანუ საცხოვრებელი მრავალბილიანი კორპუსების პადულები დაიწყორა, ამ პადულების წყლის ამოტუმბის სამუშაოებში ჩართული იყო როგორც მოგახსენით სამაშველო სამსახური და სოციალურად დაუცველი მოქალაქეები, რომლებიც ჩართულები არიან ერთიან სახელმწიფო პროგრამაში და ახლოვებით 150 ადამიანზე მეტი იღებდა მასში მონაწილეობას, რათა ამოტუმბული იყო წყალი. ამ პროცესში ჩართული იყო როგორც შესაბამისი ტექნიკა, ასევე ცოცხალი ძალაც და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა მათ გადაუხადო. რაც შეეხება ზიანს, მიმდინარეობს როგორც უკვე მოგახსენეთ ზიანის დათვლა და ამის შემდგომ უკვე მოხდება შესაბამისი რეაგირება. ცნობილია თუ არა რამდენი ოჯახია დაზარალებული? ამ ეტაპზე მე გამიჭირდება ზუსტი რიცხვის თქმა, არ მინდა რომ მოსახლეობა შევიყვანო შეცდომაში. ჩვენ რამდენიმე დღეში უკვე გვექნება სრული სურათი, იმიტომ რომ ეს მოგეხსენებათ, სასოფლო სამეურნეო სავარგულებიც დაიტბორა და მიმდინარეობს ერთიანად ამის აღწერა და არ მინდა რომ შეცდომა შევიყო, რამდენიმე დღეში ჩვენ სრული მონაცემი გვექნება. თქვენ სწორად ახსენეთ სასოფლო სამეურნეო სავარგულები, რომელიც პარალელურად, გარდა იმისა რომ გურჯაანი იყო ის ზონა, ასევე გურჯაანის მიმდებარე სოფლებში მოვიდა ძლიერი სეტყვა, რის შედეგადაც განადგურდა სასოფლო სამეურნეო სავარგულები, მოსახლეობას დაესეტყვა ვენახები, ხეხილის ბაღები და ისინი ითხოვდნენ გარკვეულწილად დახმარებას. აქვე კითხავთ, რა რეაგირება მოახდინეთ ამასთან დაკავშირებით და თუ იქნება რაიმე სახის დახმარება, რა დახმარებაზეა საუბარი, როგორ დაეხმარება ხელისუფლება დაზარალებულ მოსახლეობას და ამისთვის საიდან
ვინაიდან მობილიზდება თანხები? ეს იქნება ადგილობრივი ბიუჯეტიდან თუ ცენტრალური ბიუჯეტი იქნება ჩართული? ესე იგი, სტიქიის პირველივე წუთებში და საათში ამოქმედა გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიაში ცხელი ხაზი, სადაც მოსახლეობა ახდენდა შეტყობინებების მოწოდებას, თუ ვის რა ზიანი მიადგა. საუბარია სასოფლო სამეურნეო სავარგულებზე. ჩვენ მიმდინარეობს ჩვენს მიერ ამის გადამოწმება. ბუნებრივია, ეხლა რაც შეეხება ზიანის და ზარალის ანაზღაურებას, ჩვენ ადგილობრივი ბიუჯეტით ვერ შეწდებით და როგორც სხვა სტიქიების შემთხვევაში ქვეყანაში, ამ შემთხვევაშიც მოხდება ცენტრალური ბიუჯეტიდან ფინანსური მხარდაჭერა. ანუ ფინანსური მხარდაჭერა იქნება იმ დაზარალებულ მოსახლეობაზეც, რომელმაც სტიქიის შედეგად ეს სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალი აქ არის მოსახლეობის ნაწილი, რომელსაც დაზღვეული აქვს და ჩვენ უკვე სადაზღვეო კომპანიებთანაც ვმუშაობთ, რომ დროულად იქნეს ზარალი ანაზღაურებული, ხოლო იმ მოსახლეობას, რომელსაც არა აქვს დაზღვეული და დაზიანდა, მიმდინარეობს ამის დეტალური აღწერა, რომ ჩვენ შემდგომ შევძლოთ დავინახოთ სურათი, თუ რა მასშტაბთან გვაქვს საუბარი და როგორც გითხარით, ცენტრალური ხელისუფლების მხარდაჭერით მოხდება ფინანსური მხარდაჭერა, ისევე როგორც ქვეყანაში არსებული სხვადასხვა სტიქიების დროს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა კახეთში სახელმწიფო რწმუნებული ბატონი გიორგი ალადაშვილი, როგორც თქვენ მოისმინეთ და მაყურებელმა მოისმინა. ჯერ კიდევ მიმდინარეობს შესაბამისი კომისიის მიერ 15 ივნის გურჯაანში მომხდარი სტიქიის შედეგების დათვლა. ჯერჯერობით არ არის ცნობილი, თუ რა ზიანი მიადგა, რა რაოდენობის ზიანი მიადგა სტიქიის შედეგად გურჯაანის მუნიციპალიტეტს. ამის შესახებ ცნობილი რამდენიმე დღეში გახდება, როგორც ჩვენთან გიორგი ალადაშვილმა საუბრისას განაცხადა. სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები გურჯაანში კი ამ დრომდე მიმდინარეობს. გურჯაანიდან მოამბე რეგიონების ეთერში ჟანა დიდებაშვილი გვერდებოდა.